მოგესალმებით. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. NDI-ის უახლესი კვლევის მიხედვით, ახალციხეში გამოკითხულთა უმრავლესობა პრორუსული განწყობის მომხრეა და მას პრორუსული განწყობა აქვს. რის მიხედვით ვირჩევთ პოლიტიკურ კურსს? დღეს ჩვენ ამის შესახებ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლებთან ერთად ვისაუბრებთ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან დემოკრატ მესხთა კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე და ახალციხის საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის ხელმძღვანელი ნუგზარ თათეშვილი. მოგესალმებით, ბატონებო. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. NDI-ის დაკვეთით ჩატარებული კვლევის მიხედვით, გამოკითხულ ახალციხელთა 11% მიიჩნევს, რომ საქართველოს საგარეო კურსი უნდა იყოს ცალსახად პრორუსული. 18% კი ფიქრობს, რომ კურსი უნდა იყოს პრორუსული, თუმცა უნდა შენარჩუნდეს კარგი ურთიერთობა ევროკავშირსა და ნატოსთან. ვიდრე ამ განწყობების შესახებ ვისაუბრებთ, ცოტა ზოგადი კითხვით მინდა დავიწყო, რაც NDI-ის კვლევის ნებისმიერი კვლევის გამოქვეყნებისას ჩნდება ხოლმე. კამათი იმის შესახებ უნდა ვენდოთ თუ არა ამ კვლევას. ბატონო, გზა თქვენით რომ დავიწყოთ, თუ შეიძლება თქვენ რამდენად ენდობით NDI-ის კვლევებს? მიესალმები მაყურებელს. NDI-ის კვლევები ჩემთვის ყოველთვის იყო ტენდენციური და ნდობას ვერ იმსახურებდა, იმიტომ რომ როდესაც წინასწარ ქვეყნდებოდა მისი მონაცემები და შემდეგ რეალობა დგებოდა, ისეთი აცდენა იყო პროცენტებში, რომ ეს ნორმალურ, ასე ვთქვათ, ამ დონის კვლევით ცენტრს არ ეკადრება. ანუ თქვენ არ ენდობთ? რეალურად არ ვენდობი, იმიტომ რომ ძალიან ტენდენციურია ხოლმე მისი გამოკითხვები. ახლა იმ ციფრებს როგორ სვამენ და რანაირად სვამენ, ეს მეორე საკითხია. თორემ ჩემში ნდობას ვერ იმსახურებს. კი ბატონო, იგივე შეკითხვაზე ბატონო, თქვენ რას ფიქრობთ? ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცა ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებს უკავშირებენ NDI-ის კვლევას, თუ ფიქრობთ, რომ რეალურად ასახავს შედეგებს, რაც კვლევაშია მოცემული? ჯერთი ჩვენ არ უნდა გავიგოთ, რომ კვლევაში მოცემული ციფრები აპრიორი ეს ის მყარი ციფრებია, რომელსაც დაუშვათ არ შეიძლება რაღაცა გადახრა ქონდეს. უბრალოდ ეს გვიჩვენებს ტენდენციებს ხოლმე. გარკვეულწილად არა აქვს მნიშვნელობა, რომელი კვლევით კომპანია ატარებს, მით უმეტეს ისეთი საკმაოდ ცნობილი უცხოური კომპანია, როგორც არის NDI. ყველა ადამიანს თავის დამოკიდებულება აქვს და ზოგ შეიძლება ენდოს არ ენდოს, მაგრამ რეალურად ტენდენციებს აშკარად გვიჩვენებს, იმცულებებს აშკარად გვიჩვენებს ხოლმე და ეს ტენდენციები და ცვლილებები მარტო გამოკითხვებში არ ჩანს, ჩვენ ყოველდღიურად გვხვდება, ხედავთ ამას და ნუ ის გარკვეული ცვლილებები, რაზეც შეიძლება ახლა ბატონო გზარი ამბობდეს, ნუ ეჭვი მაქრო ეს პარტიულ რეიტინგებს უკავშირდება. პარტიულ რეიტინგები კიდე აბსოლუტურად სხვა თემაა, არჩევნები კიდე გარდა ამ ციფრებისა და გამოკითხვებისა კიდე უამრავი რაღაცით არის განპირობებული ხოლმე საბოლოო შედეგები. მე უბრალოდ იმედი მაქვს, რომ ამაში ღრმად არ წავალ და არ დავიწყებთ ანალიზს, რა ხდება ხოლმე და როგორ ხდება, როგორც ეს არჩევნებზე. კი ბატონო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება იყოს გარკვეული პროცენტები სადაო, ნუ 1%-ით მეტი, 5%-ით ნაკლები, მაგრამ გარკვეულად ტენდენციებს აჩვენებს ეს კვლევა. დამიჯერეთ, რომ ნებისმიერი ორგანიზაციის მიერ ჩატარებული კვლევა ჩვენ ჩაგვიტარებია ხოლმე გარკვეულწილად ახალციხის მუნიციპალიტეტში, რეგიონის სხვა რაიონში. კი, ნამდვილად გვიჩვენებს ხოლმე ძირითად ტენდენციებს, გვაჩვენებს იმას, რას ფიქრობს მოსახლეობა და მის განზოგადოება შეიძლება. კი, ძალიან შესაბამისი მეთოდოლოგიით, რომელიც სპეციალისტებმა იციან და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად არის ეს ტენდენციის მაჩვენებელი. დიახ, საინტერესო ის არის, რომ სწორედ ამ კვლევის და ტენდენციის მიხედვით მარტიდან ნოემბრამდე 2%-ითა მომატებული იმ ადამიანების რიცხვი, ვინც ფიქრობს, რომ ქვეყნის საგარეო კურსი უნდა იყოს პროდასავლური. ბატონო გზა, როგორ ფიქრობთ, რეალურად თუ ეს კვლევა ძირითად ტენდენციას მაინც ასახავს, რეალურად იმატა პრორუსულმა განწყობა? მოდით ჩვენი ქალაქიდან დავიწყოთ, სადაც ვართ ახლა, ახალციხიდან რომ დავიწყოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ ასეთი კვლევები რეალურად არ ჩაგვიტარებია, შესაძლოა ეს მატება რეალურად იყოს. თუნდაც აქედან გამომდინარე, იმიტომ რომ გამოკითხვის მეთოდოლოგიაც განსაზღვრავს, გააჩნია ვის გამოკითხავ. თუ კი ეს მხოლოდ სამცხე-ჯავახეთში ჩატარდა? არა, საქართველოს მასშტაბით ჩატარდა. უბრალოდ მე გავუსვი ხაზი ამ შემთხვევაში იმას, რომ აი ამიტომ რეალურად ხდება ხოლმე, რომ ამ გამოკითხვებში
ვინ ხდება და არა, აი შემთხვევითობის პრინციპს აკეთებენ ისე, სადაც შეიძლება სულ ყველა ციფრის დაფარვა. შემთხვევითობის პრინციპით გამოკითხვა. ანუ განწყობით შეიძლება ჩატარდეს რა თქმა უნდა, რომ გინდა რომ მიიღო ის კონკრეტული შედეგი. რა თქმა უნდა, შესაძლოა მომატებულიც იყოს ამ პერიოდში, მაგრამ ამას ხელს უწყობს იგივე მედია, რომ როგორმე საკუთარ იმას ამკვიდრებს, აი თეზისის სახით აძლევს მოსახლეობას და ეს რა თქმა უნდა მოქმედებს, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან დიდი მასა მოსახლეობისა ტელევიზორზეა დამოკიდებული და ეს არის მისთვის ერთადერთი საინფორმაციო წყარო, ამიტომ ზეგავლენის ქვეშ არის. შეიძლება მან მართლაც ასე უპასუხოს, მაგრამ რაც შეეხება ორიენტაციას, ეს არ არის ის შესაძლოა ნებისმიერ დროს, ნებისმიერი გამოკითხვის დროს შეიცვალოს, მოიმატოს ან მოაკლდეს, მაგრამ ევროპული არჩევანი ეს არ არის მხოლოდ მარტო ჩვენი არჩევანი, ან ჩვენი თაობის არჩევანი, ან ახალი თაობის არჩევანი, ეს საუკუნეებმა განაპირობა საქართველოს ევროპული არჩევანი და მას ალტერნატივა არ აქვს. ეხლა ის განწყობა, როგორ შეიცვლება, რითი შეიცვლება, ეს რა თქმა უნდა დამოკიდებულია თვითონ კონკრეტულ იმ პირობებზე, როდესაც დაუშვათ მან უპასუხა ამ კითხვას. მეორეც, ეხლა სამცხე-ჯავახეთი ისეთი რეგიონია, საიდანაც ისტორიულად დიდი ხნის განმავლობაში რუსეთში დადიოდა მოსახლეობა გამომუშავებაზე. აი ამ თემას დავუბრუნდებით. კი ბატონო, მადლობა. ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდებით. თქვენ მინდა გკითხოთ, ბატონო, როგორ ფიქრობთ თქვენ რეალურად იმატა ბოლო პერიოდში მართლაც პრორუსული განწყობების მქონე ადამიანების რიცხვმა იქ, სადაც ჩვენ ვართ, ჩვენს რეგიონში, ჩვენს ქალაქში. თქვენ როგორ ფიქრობთ? ახლა ესე პირდაპირ საუბარი რომ იმატა ან არ იმატა რთულია, იმიტომ რომ ეს კვლევას უნდა დავეყნოთ და აქედან გამომდინარე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ მე შემიძლია ვისაუბრო იმაზე, თუ რამ შეიძლება მიგვიყვანოს იქამდე, რომ დავუშვათ ეს უფრო მაღალი ციფრია პროგრესულად. ხომ შეიძლება ეს იყოს ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკური კურსის? ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება ეს იყოს, რომ უკვე შერბილდა ხელისუფლების რიტორიკა რუსეთის მიმართ, გარკვეულწილად ყველანაირად, არ ვიცი, ხდება შერბილება იმ სიტუაციის, რაც დღეს საქართველოს რუსეთ შორის ურთიერთობებში ხდება გარკვეულწილად. Ну, საზღვრის გადმოწევასაც კი გახსოვთ თქვენ წინა რეინტეგრაციის შერიგების და სამხალხო სამინისტროს კი რეინტეგრაციის მინისტრი ამბობდა, რომ არაფერი ეს დროებითია და დაუშვათ არ არის პრობლემა 1 კილომეტრი თუ გადმოწიეს ისევ გადაწევენ, მაგრამ უკან გადაწეული არავის გვინახია, ხო? ეს საზღვარი, რომელიც შიდა ქართში ავლებენ და გადმოაქვთ რუსებს, ასევე ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც დღემდე ცოტათი უფრო კაცრად იყო დასმული საერთაშორისო დონეზე, უკვე ამ საკითხების მიმართ ხდება შერბილებული დამოკიდებულება. ყველანაირად ცდილობენ ქართველი დეპუტატები, არ ვიცი რატომ, რისგან არის გამოწვეული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხშირად არის უკვე ამ ბოლო დროს საუბარი იმაზე, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებში ნაკლებად ხდება საქართველოს საკითხის დასმა, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხის წამოწევა და როგორც მახსოვს ამ რამდენიმე თვის წინ უკრაინამ მოითხოვა საქართველოს საკითხის შეტანა დღის წესრიგში, რომ განეხილათ ის რაც ხდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე. ანუ დაათბო რეალურად, როგორც თქვენი საუბრიდან გამომდინარე, არ ვიცი ეს ტაქტიკა თუ ეს არის ის, რომ ოღონდ ხელისუფლებას არ ქონდეს დამატებითი პრობლემები და ყველაფერზე თვალს ხუჭავს, მაგრამ რეალურად ხდება ესე. ეს თავისთავად არამარტო შეიძლება ზრდის რუსულ გავლენებს და ეგრეთ წოდებულ მითს აძლიერებს, რომ რუსეთი უძლეველია და რუსეთს ყველაფერი შეუძლია და ამიტომ ჯობია შეურიგდეთ და კარგად გატკბილად ვიყოთ ამასთან, არამედ გარკვეულწილად გაიზარდა იმ დეპუტატების რაოდენობაც საქართველოს პარლამენტში, ვინც პირდაპირ ღიად პრორუსულ პოზიციას აფიქსირებს და არიან ეს. თუმცა ოპოზიციაშიც არ გვაკლია. კი, არა, ოპოზიციაზეც არ ვლაპარაკო, მე უბრალოდ ვლაპარაკო, რომ პარლამენტში გაიზარდა ამ ადამიანების რიცხვი. მე იმას არ ვლაპარაკო, რომ საქართველოს შეცდე ადამიანები არ არიან. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შესაძლოა ესეც იყოს გარკვეულწილად ამ პროცენტული მაჩვენებლის მატების საფუძველი? კი, როდესაც ადამიანები ხედავენ, რომ ხელისუფლება
არამობს, არ გამოხატავს პროტესტს, არ მიმართავს გარკვეულ ქმედით ღონისძიებებს. გარკვეულწილად საუბრობს იმაზე, რომ რუსეთთან დამოკიდებულება უნდა დალაგდეს, მიუხედავად ყველაფრისა. გამოდიან პოლიტიკოსები და ამბობენ, იმ პოლიტიკოსებს გარკვეული მხარდამჭერები ყავთ, ყავთ არიან ადამიანები, ვისაც ის პოლიტიკოსი როგორც მოწონთ და შეიძლება ხმაც მიცეს თავის დროზე. აქედან გამომდინარე, გარკვეულწილად ეს ხდება ადამიანებზე მოქმედება. ამას ემატება ისიც, რომ გართულ და საქართველოში ცხოვრება დამძიმდა, ეკონომიკური პირობები რეალურად ვისაუბროთ, ყველა ლარზე ვარ დამოკიდებული და უკვე გაიზარდა, ისე ვამბობ, რუსეთიდან შემომავალი ფულის წილი. კი ბატონო, ამ თემაზე მინდა რომ დავსვა შეკითხვა. მადლობა, რომ თქვენც აქეთ მიყავთ საუბარი. ნთის კვლევას რომ თავი დავანებოთ, უშუალოდ სამხრეთის კარიბჭეს არაერთი მასალა მომზადებია ამ თემაზე. ჩვენთან ჩვენს არქივში მოიპოვება, როგორც ასე ვთქვათ, ბეჭდური სახით კომენტარი, ასევე გვაქვს ჩანაწერები და ვიდეო გამოკითხვები. მე ერთ-ერთი ქალბატონის ციტატა მინდა მოგიყვანოთ. ეს არის სოფელ ყულალისში მცხოვრები ემილია კტიანი, რომელსაც ჰყავს სამიშვილი და სამივე მათგანი ცხოვრობს რუსეთში და ეს ქალბატონი ამბობს, რუსეთში იმიტომ მიდიან, რომ აქ სამუშაო არ არის. ჩემთვის საქართველოს 6-ია ყველაზე კარგი ადგილია ეს. გასულ წელს ვიყავი რუსეთში, 3-თვე კინაღა მოვკვდი. ყველაზე კარგი ადგილი საქართველოა მაინც. ჩემთვის გვეუბნება ეს ქალბატონი და ამბობს, რომ რუსეთში ძირითადად ამ სოფლიდან ახალგაზრდები არიან წასული, იმიტომ რომ ადგილზე სამუშაო ვერ ნახეს. სწორედ ამაზე გააკეთეთ თქვენც აქცენტი და თქვენც ბატონო ნუგზა, რომ ძირითადად სამწუხაროდ უსასახაროდ ეს სხვა თემაა, თუმცა ჩვენთან რეგიონში მაცხოვრებლების ნაწილი დამოკიდებულია რუსეთიდან შემომავალ თანხაზე, რაზეც ბატონი გიად საუბრობდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რეალურად ამ განწყობის განსაზღვრელი რამდენად არის? რეალობის განსაზღვრელი იმდენად არის, რომ ეს არის საბჭოთა კავშირის დროინდელი ტრადიცია. ანუ მიდიოდნენ მაშინ, გამოიმუშავებდნენ და ჩამოდიოდნენ, ანუ ზამთრის სამი თვე იყვნენ სამცხეთ ჯავახეთში, დანარჩენი მუშაობდნენ იქ განსაკუთრებულ მშენებლობებზე და ასე ვთქვათ, იმ დროინდელი ტერმინოლოგიით თუ ყამირზე მიდიოდნენ და ასეც ეძახდნენ განსაკუთრებით. აი, არაქართულ სოფლებში ეს ტრადიცია ფეხმოკიდებული იყო. ზაფხულში მიდიოდნენ და ზამთარში ჩამოდიოდნენ. ეხლა როცა გართულდა ურთიერთობა რუსეთსა და საქართველოს შორის, ისინი ყოველწლიურად შეძლო ვერც ახერხებდნენ ჩამოსვლას. იქ დარჩენილებმა მიიღეს რუსეთის მოქალაქეობა, ცხოვრობენ იქ, ოჯახები აქვთ იქ და დატოვებული ის მოხუცი ბებიან, დეიდაშვილიან, მამიდაშვილი იმათ ეხმარებიან. ეს მოქმედებს, რა თქმა უნდა, მის განწყობაზე, რომ ეხლა ის ევროპის მხარეს ეს ქალბატონი ვერასოდეს ვერ წარმოიდგენს, იმიტომ რომ არც იცის. და თუ კი ჩვენ იმას შევხედავთ, აი ბოლო 2 წლის განმავლობაში ახალციხიდან, ან ჩვენი რეგიონიდან თუნდაც არ ჩავთვალოთ ეს ტრადიციულ იმაში, სად უფრო მეტია წასული, თუნდაც სამუშაოდ ევროპაში თუ რუსეთში. ევროპაში გაცილებით მეტია, მაგრამ ამ გამოკითხვაში რატომაც არ მოხვდა ეს. თუმცა ჩვენი რეგიონიდან შესაძლოა ჭარბობდეს კიდეც ის ადამიანები, რომლებიც უფრო მეტად რუსეთში მიდიან, ვიდრე ევროპაში. ვერავითარ შემთხვევაში საბერძნეთის, ისრაელის, აი ამ ქვეყნების, თუნდაც შეერთებული შტატების, უბრალოდ ავიღოთ რიცხვი, ნამდვილად ვერ დაგეთანხმები, ავიღოთ რიცხვი და შევადაროთ. არა, ნამდვილად, იმიტომ რომ ის ძველი გია, მე ვამბობ, რომ ის ვინც დარჩა იქ და მოქალაქეობა მიიღო, ის არ არის აქედან ემიგრირებული, ანუ წასული, ის აღარ არის საქართველოს მოქალაქე, მან დაკარგა. არა, სხვა რამეზე არ საუბარი რა. ვინ რომელი ქვეყნის მოქალაქეა, ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება ორმაგი მოქალაქეობაც ჰქონდეს, ძირითადად სომეხ მოსახლეობას აქვს როგორც რუსეთის, ასევე საქართველოს პასპორტები. უბრალოდ ამ ინფორმაციას არ ახმოვანებენ და იყენებენ ორივე პასპორტს, როცა ჭირდებათ. ერთ შემთხვევაში მესამე პასპორტიც აქვთ ხოლმე სომხეთის, იმიტომ რომ ერთი პერიოდი სომხეთის პასპორტით ადამიანებს უვიზოთ უშვებდნენ. დღესაც ესეა, მე რამდენთაც ვიცი, რუსეთში და ელემენტარად გადიოდნენ ადამიანები და იღებდნენ სომხეთის მოქალაქეობას. რამოდენიმე პასპორტი აქვთ ადამიანებს და ამაზე რომელი ქვეყნის მოქალაქეა, ცოტათი რთულია ამაზე საუბარი. მაგრამ რა განწყობებს ქმნის ამაზეა ლაპარაკი რა. არ უნდა იცოდეს წესი და კანონით, რატომ უნდა იცოდეს საქართველოს მოქალაქემ, საქართველოში ცხოვრებმა თუნდაც მან ქალბატონმა, რა კურსი აქვს რუსულ რუბლს ლართან მიმართებაში.
აი ეს არის მთავარი პრობლემა რა. როდესაც ეს ოჯახები მარაგდებიან რუსეთიდან, როდესაც სააღდგომოთ საახალწო ბატონუგზარ ქალაქში და ინახავთ ძალიან ბევრ მანქანას, უცხოურს, რუსული წარმოების, რუსული სახელმწიფო ნომრებით, ხო? Ну ფაქტია, რაც არ უნდა ვიძახოთ, რომ ბევრი ადამიანი მიდის ევროპაში საცხოვრებლად. საცხოვრებლად არა, სამუშაოდ, თუნდაც სამუშაოდ. ბატონო, მაინც ფაქტია, რომ მაინც უმეტესობა წილობრივად პროცენტულად არის მაინც ასული რუსეთში. აქედან გამომდინარე, ფული განსაზღვრავს ამას კონკრეტულად. ფული არ განსაზღვრავს ელემენტარულად. ერთ-ერთი გამსაზღვრელია ის მატერიალური საშუალებები, რაც ამ ადამიანებს ელემენტარულად ოჯახის არჩენად ჭირდებათ და ამას ვერ გავექცევით. სახელმწიფოს რამოდენიმე მიმართულებით უნდა დაიწყო ჩემი აზრით მუშაობა იმისათვის, რომ რუსეთზე დამოკიდებულება შეემცირებინა, რაც შეიძლება, და შეემცირებინა პრორუსული განწყობები. აქ არ არის საუბარი მარტო რუსულ პროპაგანდაზე, რუსულ ტელევიზიებზე. ესე შემდეგ, ხო, ამ კი ბატონო, ამაზე ვისაუბროთ, მაგრამ ჯერ საუბარია იმაზე, რომ ინტეგრაციის პროგრამები და ინტეგრაციის გეგმა, რომელიც 2013 წელში არის დამტკიცებული და მოვიდან ამ გეგმას, გადავშალოთ და ვნახოთ რომელი პუნქტი შესრულდა. აბსოლუტური კატასტროფაა და არ მიმდინარეობს ეს ინტეგრაციის გეგმა. გეგმად რჩება და მოვიდა უკვე მონიტორინგის პერიოდი, გავიდა 5 წელიწადი და მართლა მაინტერესებს რა დაიდება შედეგებში. ამავე დროს არ ხდება ადგილზე მოქალაქეების დასაქმება, არ ხდება ადგილზე ადამიანებისთვის შემოსავლის წყაროს გაჩენა. ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ჩემი ბევრი მეგობარი და ნაცნობი ყველანაირად ემზადებოდა ჯავახეთში რკინიგზის გახსნისათვის, რომელიც აქამდე უნდა გახსნილიყო. აშენდა იქ ძალიან კარგი შენობები, მოემზადნენ ადამიანები, გაიხსნა სასტუმროები, გაიხსნა რესტორნები. ეს ადამიანები ემზადებოდნენ იმისთვის, რომ გაიხსნებოდა რკინიგზა, გახდებოდა ჯავახეთი სატრანსპორტო ჰაბი და აქედან გამომდინარე შემოსავალი ექნებოდათ. რუსეთიდან ჩამოტანილი ფული ჩაიდო ხშირ შემთხვევაში ადგილზე, რა ძალიან კარგია ამ შემთხვევაში, მაგრამ სამწუხაროდ ეს ყველაფერი ჯერჯერობით გაჩერებულია, იმიტომ რომ იმ საბაჟოს გარდა არაფერი არ ამუშავებულა და საბაჟოც იმდენად არის მოშორებული თვითონ ახალქალაქს და დასახლებას, რომ გამიჯერეთ, არაფერი არ შეეტყობა საბაჟოდან შემოსავალი. ამას ემატება კიდევ, ანუ თქვენ ეკონომიკურ მდგომარეობაზე ამახვილებთ ყურადღებას და იმაზე, რომ ფულის საკმაოდ დიდი ნაწილი რეგიონში შემოდის რუსეთიდან. აქ პრობლემა არ არის ერთგვაროვანი და მარტო ფულზე არ გადის. აქ არის რამოდენიმე მიმართულებით სამუშაო, როგორც ეკონომიკის განვითარებაზე, ასევე საინფორმაციო მხარდაჭერაზე და ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ ამ ინტეგრაციის პროგრამები, რომელსაც ამბობდა განათლების მიცემაზე ამ ადამიანებისათვის საქართველოში. იმიტომ რომ ძალიან ბევრი დღეს ისევ მიდის რუსეთში განათლების მისაღებად, საკმაოდ ჭკვიანი და კარგი ადამიანები იღებენ განათლებას და თუ ეს ადამიანი წარმატებულია, იქვე შოულობს სამსახურს, იქვე იწყებს ბიზნესს. აი ძალიან ბევრი ადამიანი ვიცით მე, ბატონო მოგზაროთ თქვენც ალბათ, ჩვენი ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფლებიდან, რომლებიც მუშაობენ რუსეთში და არიან ძალიან წარმატებული ბიზნესმენები. მადლობა. პროპაგანდაზე გამახულა ყურადღება ბატონმაგიამ და მეც მინდა გითხრათ, რომ ასე კი რეგიონში და 250-მდე სოფლიდან ეთნიკური უმცირესობის დასახლებული 107 სოფელი, კვლევების მიხედვით 53% ქართულ ახალგაზრდებს არ უყურებს. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად არის ის მოცემულობა, რა მოცემულობაც გვაქვს რეგიონში რეალურად პროპაგანდის, ასე ვთქვათ, პროპაგანდის მიზეზით? რამდენად არის პროპაგანდა ამ განწყობის განმსაზღვრელი? მოკლედ როგორ ფიქრობთ თქვენ, ბატონო მგზავრო? მე აღნიშნე ცოტა ხნის წინ, რომ ეს პროპაგანდა ტელევიზია განსაკუთრებით, მედიაც ხელს უწყობს სწორედ აი ამ ტენდენციის შემოსვლას. თორე 90-იან წლებამდე ევროპაში არავინ არ გასულა. ყველანი მიდიოდა აბსოლუტურად რუსეთში. ეხლა 90-იან წლებამდე საკუთა კავშირი ყავდა ბატონო გზერ და ვერ გახვიდოდით ევროპაში. სწორედაც მაგას გეუბნები. სწორედაც მაგას ვამბობ, ვერც გახვიდოდი. ასეთივე ასე ვთქვათ, ტენდენცია ვერ იქნებოდა. ხო, იყო ის იმის შემდეგ, როდესაც მართლა ისტორიული არჩევანი გაკეთდა და თვითონ რეფერენდუმაც და მრავალმა იმან დაასრულა, ევროპული
ორიენტირი, ევროპული ვექტორი, საქართველოსთვის უკვე არის. ჩვენ რამდენიც არ უნდა ვილაპარაკოთ, ეს ტენდენცია გაიზრდება რუსეთის მხარეს, გაიზრდება ევროპის მხარეს, აბსოლუტურად არავითარი მნიშვნელობა აღარ აქვს. აბსოლუტურად არაფერს არ შეცვლის. ორიენტაცია არის საუკუნეებით გამოსული. იქ რამდენიმე პიროვნება, რომელსაც სურს, რომ ეს ასე არ იყოს და სხვანაირად იყოს, ამისთვის აგიტაციასაც აკეთებს, პროპაგანდასაც აკეთებს, პიროვნებებსაც იყენებს, საამისოდ დასანერგად. ეს ასე ვთქვათ, დროებითია. წყალნი წავლენ და წამოვლენო. იმიტომ რომ როდიდან არის ევროპული ორიენტაცია, ფაქტიურად ევროპული ორიენტაცია განაპირობა არა მოსახლეობის, ასე ვთქვათ, გადინებამ, შემოდინებამ, სად უფრო მეტად მიდიოდა, არამედ ისტორიულმა გარემოებამ. საქართველო ყოველთვის იყო ისტორიულად ევროპული ქვეყანა. საქართველო ყოველთვის მიისწრაფოდა ევროპისაგან მიისწრაფეს. საქართველოს მიისწრაფებას ევროპის მიმართულებით ეს განწყობები ქვეყანაში ხელს შეუშლის. ვერ შეუშლის. ვერ შეუშლის. ზედმეტად ოპტიმისტურად მეჩვენება, ერთა ბატონი უზარი საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ცოცხალი მაგალითები გვაქვს თვალწინ. სულ რამდენიმე დღის წინ მოლდოვამ განაცხადა, რომ აპირებს შევიდეს რუსეთის მიერ შექმნილ სავაჭრო გაერთიანებაში. მოლდოვა, რომელიც გაცილებით უფრო ახლოა ევროპასთან, მოლდოვა, რომელიც რუმინეთის ნაწილად ითვლებოდა ისტორიულად. და ეს აიტაცა ქართულ მედიამ. ერთი წამ ბატონო ნუგზა, ქართულმა მედიამ აიტაცა თუ არა აიტაცა, ეს არის ფაქტი, რომელიც მოხდა და რომელზეც მიდის საუბარი. აიტაცებს ამას ქართული მედია და უცხოურიც აიტაცებს და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. უბრალოდ საუბარია იმაზე, რომ მოლდოვა, რომელიც გაცილებით ახლოა თუნდაც ტერიტორიულად ევროპასთან და იყო ერთ-ერთი ევროპული სახელმწიფო შემადგენელი ნაწილი, მანამ საბჭოთა კავშირმა არ შექმნა ცალკე ქვეყანად რუმინეთის ერთ-ერთი რეგიონი, ქვეყანა, რომელსაც ფაქტიურად უვიზო მიმოსვლა კარგახანია უკვე ევროპის ქვეყნებთან, შეიცვალა 14 წლის თებერვლიდან შვენიერი, შეიცვალა ხელისუფლება, მოვიდა პრორუსული განწყობის ხელისუფლება, რომელმაც განაცხადა, რომ აპირებს შევიდეს რუსეთთან ერთად სავაჭრო საფრთხე. რეალურია ესენელა წვეწვე ჩაწვეთებით, ელემენტარულად იქნება იმისი ნოყიერი ნიადაგი, რომ თუ ქვეყანაში მოვა პრორუსული ხელისუფლება და მოძლიერდება, ხვალდაზეკ შეიძლება იმ ხელ პრორუსულმა ხელისუფლებამ, რომელიც განაცხადებს, რომ უნდა ისევ შევიდეს რაღაცა, ეხლა თუ ვინმეს გონია, რომ ისევ მე-11 არმია შემოვა საქართველოში და თუ ვინმეს გონია, რომ კიდევ რაღაცა წითელი დროშებით ედებენს ვიღაცა, ძალიან ცდება რა, ძალიან მარტივად. ჯერ გაგხდიან თავიანთ რესურსებზე დამოკიდებულებაზე, ენერგო რესურსებზე დამოკიდებულებაზე გადაგიყვანენ. მე შემოგთავაზები, რომ სულია ერთი წამით ბოდიშ ბატონო გზა, მე შემოგთავაზები, რომ თუ გინდა რომ ეს ყველაფერი შეღავათიან ფასად მიიღო, უნდა გაწევრიანდე იმ რაღაცა აბსოლუტურ გაუგებარ გაერთიანებებში, რომელსაც რუსეთი ქმნის. შემდეგ ესე ნელ-ნელა მე ეს სავიზო რეჟიმს გაგიმარტივებენ, მე რუსულ ინვესტიცია გაიზრდება შენ ქვეყანაში, მე ყველა დიდ ობიექტს ჩაიგდებს რუსეთში და ამით ისე სწრაფად დაგიმთავრებენ, რომ ვერც კი მიხვდები როგორ გახდი ისე რუსეთის გუბერნია. უბრალოდ მაგაზია საუბარი, რომ ესეთი მოშვება და ოპტიმისტური განწყობა პირდაპირ უთქი წაყრუება ესეთი რაღაცების მიმართ არ შეიძლება, იმიტომ რომ მოლდოვის მაგალითი გვაქვს თვალწინ და უკრაინის და საქართველოს მაგალითია კიდევ დანარჩენ მსოფლიოს თვალწინ, როგორ დასაჯა რუსეთმა თავისუფლებისათვის და რუსეთიდან ევროპაში შესასვლელად გამზადებული ქვეყნები, როგორ დასაჯა რუსეთმა, ხო? ეს ისევ რუსული ტექნოლოგია მათრახის და პრიანიქს ეძახიან, ხო? თვითონ შაქრის, მათრახი და შაქარი ეს გამოთქმა ასეთ. ხო. მოლდოვას მოეფერება, ეხლა შეიძლება ის რაღაცა დნესრესპირეთის კონფლიქტშიც, მოგვარებაშიც მოეხმაროს. შეიძლება რაღაცა ენერგო რესურსებზე ფასებიც დაუწიოს. ამ დროს შენ საქართველოს, უკრაინას და კიდე იქ ბალტიის პირა ქვეყნებს, რომელსაც სერიოზული პრობლემები აქვს და ელემენტარულად იყო უკვე საუბარი, რომ
აპირებენ ბალტიისპირა ქვეყნები კედლის აშენებას რუსეთთან საზღვარზე პირდაპირ იმდენად აგრესიული ხდება ნელ-ნელა რუსეთი. ამაზეა საუბარი ბატონო ნუგზა, რა არ ხდება ესე ადვილად და არავინ დაიჯეროს რომ ხვალე ტანკებით შემოვი. ტანკებით შემორბენას უკვე აღარავინ აღარავის აპატიებს. 2008-ში ზუსტად მაგრამ პატია. 2008-ში ახლა არ ვილაპარაკოთ ვინ რა შეცდომა დაუშვა, ვიცით რაც იყო და როგორც იყო, ვიცით რაღაცა გაუთვლელი ნაბიჯების გამო მივიღეთ ის რაც მივიღეთ, მაგრამ დღეს ამ სიტუაციაში მithumetes როდესაც ამერიკაში ისე იცვლებები ხდება, როდესაც ამერიკის პრეზიდენტი თავის წინასაარჩევნო გამოსვლებისას აცხადებდა რომ დაათბობდა რუსეთთან ურთიერთობებს და ესე ვთქვათ ყველაზე ძლიერი მოკავშირე საქართველოს და ყველაზე ესე ვთქვათ პირველი დამხმარე შეიძლება ამ ქვეყანამაც გარკვეულწილად შეცვალოს თავისი პოლიტიკა, ვფიქრობ რომ უფრო მეტად საშიში ხდება ეს ყველაფერი. კი ბატონო, თუ შეიძლება კითხვა ამას მევინეთ, ნალელა ჩვენი გადაცემის რო იწურება და რამდენიმე კითხვის დასმამი და მოვასწრო, როგორ ფიქრობთ ბატონო ნუგზა, ვიზა ლიბერალიზაცია ამ განწყობებთან კავშირში რამდენად იმოქმედებს მოსახლეობაზე? ჩვენ ვიცით ვიზა ლიბერალიზაციის წესები, ეხლა ამის განმარტება შორს წავიყვანთ, ეს არც არის ჩვენი გადაცემის თემა, მაგრამ ის რომ შედა ებით უფრო მარტივად შეძლებენ როგორც ჩვენს რეგიონში ასევე საქართველოს მასშტაბით ყველა მაცხოვრებელი ევროპაში გასვლას, ეს რაზე და როგორ აისახება, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, უაღრესად დადებითად აისახება და ეს იქნება მართლა ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი ევროპისაკენ. თუმცა ამასაც ძალიან ხაზი გაუსვი, ძალიან კარგად იყენებენ ის ძალები, რომელსაც არ სურთ ევროპაში და სხვათაშორის პარლამენტში გიამაც ახსენა. პარლამენტის წევრი, როცა საქართველოს ქართული პარლამენტის წევრი, როცა საქართველოს ვიზა ლიბერალიზაციას ევროპარლამენტში ხმას არ მიცემს და თავ შეიკავებს ან წინააღმდეგ მიცემს, აი ეს ძალები ამათაცყოფთ. თორე ეხლა ბატონკიამ ახსენა მოლდავეთის ის ორი დღის წინ სიმ მხოლოდ განაცხადა, მაგრამ ჩვენ ეხლა არ ვიცით რა პროცესები მიდის მოლდავეთში. ახლა ეს ჩემს პროექტში ჩემი პარტნიორი ქვეყანა და ძალიან კარგად ფლობ ინფორმაციას. ამ განაცხადმა უაღრესად უარყოფითი დამოკიდებულება გამოიწვია მოსახლეობაში. ეს ახლა ვიღაც მოვიდა ხელისუფლებაში თუ ის მან განაცხადა და ეს მედიამ აიტაცა. რეალურად აქ არაფერი აი დიამ მე ვარაუდი გამოთქვა რომ ეს ასე მოხდება, ეს ასე მოხდება, ეს ასე მოხდება. ხო არ დაველოდოთ მოვლენებს? არც მოლდავეთში არ მოხდება. პრორუსული პრორუსულის არ იქნება. შემდეგი 4 წლის მერე საქართველოსში რომ მოვიდეს პრორუსული ხელისუფლება და განაცხადოს რომ აპირებენ ამ ევრაზიულ კავშირში შესვლას, გამოვა ხალხი? რა თქმა უნდა, ეს ეხლა ვარაუდებზე ძალიან ძლიერია. ვარაუდებზე არ არის საუბარი, რომ მოვიდეს. არა, ვარაუდებზე არ არის საუბარი. საუბარია იმაზე, რომ პარლამენტში გაჩნდა პრორუსულად განწყობილი დეპუტატთა ჯგუფები, ხო? გაჩნდა. საუბარია იმაზე, რომ შერბილდა რუსეთის მიმართ პოლიტიკა, თუნდაც რიტორიკა ეხლა ტანკით და თვითმფრინავით. ხო და მაშინ NDA-ს მივიცეთ ეს კვლევა კიდევ. ის ერთადერთი ბერკეტი რა ქონდა საერთაშორისო თანამეგობრობა, იქ აღარ ხდება ამაზე საუბარი, აღარ ხდება. ბოლოს როდის პირიქით დია მე ვიტყოდი, ესპანეთის მეფეს საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვებიდან დღემდე არცერთი ოფიციალური პირი არ მიუღია. არცერთი ოფიციალური პირი, რომელმაც მიიღო აგერ ამ დღეებში ჩვენი პრემიერ-მინისტრი შეხვდა მეფემ და პირიქით მეორე დღეს მეუღლითურთ ეწვია ქართულ გამოფენას. ესპანეთში მეფე ნომინალური ირონებაა, ეხლა ნუ დავიწე გინ არა ფაქტს ვამბობ. ფაქტი რა მნიშვნელობა აქვს? ეხლა არანაირი ძალაუფლება ესპანეთში მეფეს არ აქვს, არის რაღაცა ნომინალური პიროვნება, რომელსაც რაღაც შეხვედრები და რაღაც მსგავსი ცერემონიების ჩატარების უფლება აქვს მხოლოდ და ვერავითარ გავლენას ვერ ახდენს ქვეყნის პოლიტიკაზე. ნუ ეს რო ყოფილიყო ინგლისის დედოფალი, შესაძლოა მეფიქრა რომ გაცილებით უფრო ძლიერი ფიგურაა, მაგრამ ნუ ეხლა ესპანეთის მეფე და პრემიერ შეხვედრა. ბოლო შეკითხვები და მასმავლეთ შეიძლება თქვენთან მექნება ბოლო შეკითხვა.
და თქვენთანაც ასევე ბატონო, თქვენ ზოგადად საერთოდ აი ამ პროცესში, რომ თუნდაც იგივე ამ კვლევის მიხედვით 2%-ით იმატა პრორუსული განწყობა, პრორუსულმა განწყობებმა რეგიონში, ფიქრობთ თუ არა, რომ ეს არის გარკვეულწილად საფრთხე იმ ქვეყნისთვის, რომელ ქვეყანასაც აქვს გაცხადებული კურსი, რომ ის მიდის ღიად ევროპისკენ? მოკლედ რომ გიპასუხოთ და მე აღნიშნება კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ევროპული არჩევანი, საქართველოს არჩევანია არა გამოკითხების და არა ვიღაცის განწყობების გამო. საქართველო არსებობდა უამრავი ათეული საუკუნეების მანძილზე. ძალიან ბევრი აქვს გამოცდილი, ეს არის ევროპული ქვეყანა, რომელიც ცდილობს საკუთარ ოჯახში საკუთარი ადგილის დაკავებას. ამას ვერ შეცვლის ვერავითარი განწყობები, თუ კი როგორც გიამთქვა, ვიღაცა ამხედრებული არ შემოვიდა და ანუ არ შემოაბრუნა. ამას ვერც ხელისუფლების შეცვლა, ვერც ის ხალხის და ქვეყნის არჩევანს ვეღარ შეცვლის. ეს უკვე საბოლოოა და ევროპული არჩევანი არის, ევროპული დასავლური არჩევანი არის საქართველოს გზა. გასაგებია თქვენი პოზიცია და ბოლოს რო შეგვიჯამოთ, ბატონო, როგორ ფიქრობთ რეალურად ამ გამოწვევებს რითი უნდა უპასუხოს სახელმწიფომ და რა პოლიტიკა უნდა გაატაროს, ან არ ვიცი, რა უნდა გააკეთოს ხელისუფლებამ იმისთვის, რომ მოდი ესე ვთქვათ, ებრძოლოს ამ ყველაფერს, ან თუ არის საჭირო საერთოდაც ბრძოლა ამისთვის? სახელმწიფო არ უნდა ებრძოლოს, სახელმწიფო უნდა მიხედოს თავის ქვეყანას, უნდა მიხედოს თავის მოსახლეობას, არანაირი ბრძოლა იმისთვის არ არის საჭირო, იმით უმეტეს შენ ადამიანებთან. ელემენტარულად უნდა გაატარო ის რეფორმები და ადამიანებს მიაწოდო ის ინფორმაცია, რაც საჭიროა მათთვის, იმისათვის, რომ ამ ადამიანებს ჰქონდეს სწორი წარმოდგენა. ცოტათი რთულია, როდესაც უკვე 2 წელიწადზე მეტი ავ საუბრობთ ვიზად ლიბერალიზაციაზე, რაღაცა პერიოდულობით ხდება, რაღაცა საფეხურების გავლა, ხარდაჭერა და ესე შემდეგ, მაგრამ ფაქტიურად ადამიანები ვერაფერს ვერ ხედავენ. ვერ ხედავენ და ამის გამო მესმის, ეს ევროპული ბიუროკრატია არის საკმაოდ რთული პროცედურები, არის საკმაოდ პირდაპირ თქვა მოუქნელი ბიუროკრატია, რომელიც ამ 2 წლის განმავლობაში ვერა და ვერ შეჯერდა იმაზე, რომ მიცეს თუ არა, თუ ყოველ შემთხვევაში სიტყვით იღატება, რომ უნდა მოგცეს ვიზა ლიბერალიზაცია, მაგრამ ეს ვიზა ლიბერალიზაცია მაინც შესაძლოა უარესიც კი აღმოჩნდეს იმ ადამიანებისთვის, ვინც საქართველოს ევროპაში გაწევრიანებას უჭერს მხარს და ევროპისკენ სვლას უწევს ელემენტარული მიზეზის გამო, რა. ეს ადამიანები, ვიზა ლიბერალიზაცია არ ნიშნავს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეები ჩავლენ და არ ვიცი, ინგლისში, ბრიუსელში, პარიში და ბერლინში სამსახურში შოვიან. არანაირად არ ნიშნავს, ეს ნიშნავს უბრალოდ, რომ ადამიანებს შეეძლება თავისუფალი გადაადგილების უფლება, მაგრამ ცუდი ის არის, რომ შემოსავლის წყარო ამ ადამიანებს მაინც რუსეთი რჩება, სადაც ადამიანებს შეუძლიათ ლეგალურად თუ არალეგალურად მუშაობა, ნუ ქრთამის მიცემით პასპორტის აღება და უკვე ლეგალურად მუშაობა და ესე შემდეგ. ეს ევროპაში ცოტათი რთულია, არ ვამბობ რომ შეუძლებელი, მაგრამ ისეთი ადვილი არ არის, როგორც უცხოეთში. აქედან გამომდინარე, ეჯი მაკრო ძალიან ჩქარა იმ ვიზა ლიბერალიზაციის მერე, ძალიან ბევრი ადამიანი იტყვის, რომ აგერ მომცეს ვიზელერები, წავა, კარგი წავა, რისთვის წავა, ფულის დასახარჯად, რომელიც აქაც არ მაქვს, ხო? კი ბატონო, აი ეს ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი ცოტა კიდე სხვა არის. აი ეს პრობლემა, კი, აი ეს პრობლემა დამიგება და ამიტომ ვამბობ, რომ სახელმწიფო უნდა იყოს აქ გაცილებით უფრო ძლიერი, გაცილებით უფრო მოქნილი, რომ ადამიანებს სწორად მიაწოდოს ყველა ეს ინფორმაცია, რა საჭიროა და პლუს ამას შეეცადოს, რომ მაქსიმალურად ადგილებზე შეუქმნას ადამიანებს თავის რჩენის საშუალება. ისევ ძალიან მარტივია, სად ხდება პრორუსული დამოკიდებულების ზრდა? ხო, მთელ საქართველოში არა, რამ იმედი მაქვს, ხო? არ ვიცი, კვლევა ზუსტად არ ნახე, მაგრამ სავარაუდოდ ხდება ჩვენს რეგიონში და უშუალოდ ქვემო ქართლის რეგიონში, შესაძლოა სადაც ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული ეს ელემენტარულად გიქმნის ნელი მოქმედების ნაღმებს ამ რეგიონში, როგორც რუსეთს ჰქონდა ჩადებული, ჩვეულებრივი ამბავია, იდება ნელი მოქმედების ნაღმები, როგორც იყო ჩადებული ცხინვალში, როგორც იყო ჩადებული სოხუმში, იმისათვის, რომ ხვალ თუ საქართველომ კიდევ მოინდო მაევროპისკენ გაწევა, შესაძლოა აქ უკვე ეს ადამიანები ხვალ დაზე გამოვიდნენ და რაღაცა მოითხოვონ, ისეთი
აბსურდული, რომელიც კი რუსეთის ინტერესებზე დაასხავს წყალს. აი ამიტომ ვუფრო სახელმწიფო უნდა იყოს ძლიერი და სახელმწიფო უნდა იყოს ძალიან მოკნილი თავის მოქალაქეებთან მიმართებაში. მადლობა, რომ თქვენი პოზიციები გაგვიზიარეთ, როგორც მოვისმინეთ იმაში, რომ ახალციხეში გამოკითხულთა მესამედი, თითქმის მესამედი პროგრესული განწყობის მქონია. ამაში ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი ბატონი ნუგზარი პრობლემას ვერ ხედავს და ფიქრობს, რომ ეს ქვეყანას არ შეუქმნის საფრთხეს. ევროპისკენ მიმავალ გზაზე, თუმცა როგორც ბატონგიას განმოვისმინეთ, და რითაც დაასრულა მანეს გადაცემა, შესაძლოა აღმოჩნდეს ნელი მოქმედების ნაღმი. მოკლედ კიდევ რომელსაც ხელი შეუწყო ერთ-ერთმა დეპუტატმა სამცხე-ჯავახეთიდან, რომელსაც ხმა არ მისცა. კი ბატონო, ამას გავყვებით სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ დემოკრატების კავშირის ხელმძღვანელი გია ანდღულაძე და ასევე საზოგადოებრივი განვითარების ახალციხის ცენტრის ხელმძღვანელი ნუგზარ თათეშვილი. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ რომ გვიყურებთ და გმადლობთ რომ გვისმინეთ. ნახვამდის.